მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ნინის ერთად გადავიღებ One Block-ის მეშვიდე ეპიზოდს. თუ ეს მერვეა, თუ არ მეშლება, არ ვიცი. შემდეგ გადავაწვევ, როგორც ხო, არ ვიცი ზუსტად. როგორც ხედავთ, ნინი ჩავარდა წინა ეპიზოდებში, თუ არ გინახიათ. და ვინც იცით, მე ისევ დავუკრაფტე შაკოს. ხო. ანუ შაკო ვერ მხედავ და მე დავუკრაფტე ისევ. ნაჯახი დამიკრაფტა. ხოლო ეხლა უნდა მოგიყვეთ ჩემზე. რო შემოვედი თვითონ ამ ტურში, ჩავარდენილი ვიყავი და რესპაუნი მიჩვენა. ანუ მკვდარი ვიყავი და გამიქრა ყველაფერი ნივთი, რადგან მოვკვდი. და რატომ მოკვდი აზრზე არ ვარ, ანუ წინა ეპიზოდები რო გადავამოწმეთ, არ მომკვდარ ვართ, ასევე დიდი ხანი ახალი ვიდეო არ გამოსულა ჩვენი, რადგან ის აღდგომები იყო და ვერ დავდები. რკინები შენ აიღე აქ რო ჩავდე? თუ არ ვიცი საწავიდე. რა? ღუმელში რო ჩავდე. რა? ორი წამის წავდი. რა? რკინებს ვარ აზრზე არ ვარ სად არის. კაი. არ ხელში არა მაქვს. კაი, აქაც არ დევს. კაი. ეხლა ნინიმ გამიკეთა რაღაცეები და ეხლა შევუდგეთ, მოდი მოტეხვას. მოდი აქ. მეგობრებო, ჩესტი და რკინებიდია და ზომბის ხორცები. და ძვლები. და ცხენისის, მაგრამ აქ ცხენი არ გვიჩდება. მეგობრებო, თავდასხმა ზომბებისგან. ორი ზომბი, ერთი ოღონდ ხილად ცოტა. გამოიწი და რა დააგდო? ვახ, მეორეც არის ფრთხილად, სანამ მოვკვდები ეხლა ორივე. კიდე მე ფრთხილად, დებილო. არაფერი არ დააგდო, იცი. მკლეთ გოლდები, მეგობრებო, ავიღეთ. მეგობრებო, აგერ ამოვიდა სპაუნერი და რაღაცა კვერცხი. სკელეტონის კვერცხი. ეს რეებია? აი ეს რაში დოქი? ერთყმევა. არა. რას უნდა გავიდეთ მაშინ. მეგობრებო, ახლა ნინი გამოვიდა და თავიდან შემოვაწე ღანჩემთა საერთოდ გამქრალი იყო და მან შაკოს მოვიდექი უტყოდ, მაგრამ შაკოსთან არ ვიდექი. ხო, ანუ ჩემთან საერთოდ დგას ჭირათ, რა ჭირათ მინდა. კაი, ამ რა ხდება? კაი, ამას კიდევ უჭედავს. ისევ თავიდან მიჯოინდება, რადგან სულ გაშავებულია და ნინის ეკრანი გაშავებულია. ნინის კომპიუტერმა გაუბერა. ხო, კომპიუტერმა გაუბერა ნინისა. მეგობრებო, როგორც იქნა დამიჯოინდა ეს ბაღანა, ეხლა კი მე გავაგრძელებ ბლოკების მოტეხვას. ვახ, სკელეტონი! არა, არა, ოქროსაბჯა, ფუი შენი! მოკვდი, არ დამეხმარე, არ აიღო ჩემი იზები. თქრა, დამეხმარე. ვიცი, ოქრო. გადი, არ გამანებ, არ გამანებე კი არ და. გამანებე თავი, არ გამანებო. თავი არ გამანებო, თავი არ გამანებო. მიდი, ვაიმე ჩავშდი აქ. გაკეთე. ვაიმე რას აკეთებ? კაი, ეხლა ხმალი უნდა ავიღო და გავეჭრა. ერთ წუთს შევბუყნო. ორი კლონო. არც იქნა ჩემი ნივთები სად არის? ჰა? ჩემი ნივთები წერ აქვს და მიგდებ. ჩემია, მომეცი. წერ აქვს ჩემი ორივე ჩავდე. აბა რომეც? ეს ასე ყოფილია. აგერ ჩადე. აი ეგ. აი აქ შევდე უფრო უნდა. ეს უკან. ეს ჯოხები 12 შენია? ჯერა ჩესტი და სპაუნ და დებილი სკელეტონები. თუ არ გაგხიო მე მიყურე ეხლა რა. მაღლა ხედავ სპაუნ და აბა რატო არ იყო? ნინი მე ახლა უნდა გამიკეთოს როგორ ავიღოთ ეს გასაზრდელები ბევრი ერთად. ბევრი. ეგრე იძახი? არა. მგონა ფერმას გამაკეთებინებდა, მაგრამ სულ სხვა რამე თქვა. მოკლედ 8 რკინა გამომწვარი მაქვს, ხოლო 8 ეხლა ვწვავ და ჯამში მექნება 16. მე მოვტეხო, რა მომატეხი მაგრამ ეს მოვტეხო. ვა, აკლემი უნაგირი არ გვაქვს. მაგრამ აკლემზე ამ პატარა კუნძულზე აკლემით უნდა ვისეირნო, იმიტომ რომ ჩემზე დიდია. ჩვენ აქ ისე დღეს გვაქვს. გვაქვს, მაგრამ რაში გვინდა? ამ პატარა კუნძულზე აკლემით გარდებილო. დამეხმარე. რატო? ვინ ზომბები მომზდევენ. ჯერ ავიღე 16 რკინა და ეხლა რა მჭირდება? აბჯარი არაფრის არ გვაქვს. მაგრამ ტელი მინდა. ერთი ცალი, აი ამ ხეების გასაკრეჭად. ხეები მინდა გავკრიჭო. ანუ ეხლა ლომები ხო ძნიერდება? ლომები? ლამა. ეს რა არის? უნაგირი უნდა დაადო. უნაგირი რა არის? არ ახატია. აბა არ ეხატება. ფურცელი თუ რაღაცა მინდა, არ ვიცი ზუსტად. თმა და მე არავინ არ მინახია ლამაზე ლამაზე რო შეაჯდეს. ერთი ვინმეც არ მინახია არც იუთუბერი რომ ლამაზ შეაჯდეს. რა? არ მინახია. შენ გინახია? აბა. აუ, ეს აქ რატო ღია? რა აქ ქონდა ძვირფასი აბა? დაიმონდე. თუ ისინი ზომბი. მაგარი ვარ. კაი. ლაპიზები. კაი, ეხლა კი უნდა გავაკეთო. ვა, ეს რამდენი ცხოველი კვალია ფერმაში. ვა, მოკალი ერთი. ფერმაში. აუ, ამ ძახს ლოგი უნდა დავუწვიო. ეხლა მე კიდე ფერმა უნდა ავიღო. შენ რომელი ლურჯი გინდა, ო? ეს მუქი თუ ღია? ნებისმიერი იყოს რა, არა. მუქი თუ ღია? შენ ძახს რომელი დავუდგა მითხარი? კაი, მუქი. ნუ ეს ლურჯია. ხო, ეს. ეს შენ. ხო, კაი. არა, მაშინ მე მინდა მუქი. აი 52 ავიღე ეხლა რამდენიმეს დავცავ და რამდენიმეს მე შემოვიტოვებ. ანუ ეხლა უფრო მეტს, ანუ ერთი ცალი ბევრს გიგდებ. ნახეთ მეგობრებო, ანუ ეხლა დავცე და 24 მე დამრჩა, ანუ ამას ეხლა შევჭამთ. 23 დამრჩა, ერთი უკვე წამოიზარდა. ეხლა ამას შევჭამ. მაგრამ ძალიან ცოტას მიმატებს და ცუდია. აუ, ნუ ძმა, გავალა მაშინ სახლი. აგერ მე ის უნდა გავაკეთო, ფერმაც უნდა გამოვუგზავნო და მაგრამ და ცეცხლები რა უნდა დავცო. I'm so really good girl. აუ, რა მაგრობაა ეს? ჩვენ ულევი წყლის ფერმა ხო გვაქვს? ხო, მერე. ლერწამი უნდა გავთესო. აქ ლემი თუ არ შემეტენა. ფუი შენი რა თუ არ გადაგაგდო. აუ, მიწა ხო დამავიწყე რომ მიწა ვარდება. აა, ეხლა ხო, კაი, წყალი სად არის? ვაიმე, ბაქეთი მინდა გავიკეთო. You and I. აგერ. ნინი ამ დროს. აქ ესე და ამ სენდს მეტი აღარ მაქვს. აა, ერთი ჩამივარდა. შენდი სახლში ექ ვარ. მართლა? არა, ტყუილი. აბა სად? ვერ ვიპოვე ერთიც. აუ, ეხლა იცი რა გადავწყვეტე? ანუ ყველა მწონე აქეთკენ დავდგა თუ აქეთ? საით გინდა გაგე რა. სენდი საერთოდ არ გვაქვს ერთიც. აა, 13. აია, შენ უგოსთვის. მოიცადე ვნახო. ესე, კაი, აი ჩემი უგოსთვის, მაგრამ ჩემი უგო აქ არ ადის. კაი, შემდეგ უნდა გავუწმინდო, ამიტომაც ცოცხლი დამჭირდება. აა, ერთი უკვე გაიზარდა. კაი, ეხლა გადავწყვიტე, რომ ეს წყალი კიდე იქ ჩაუსხა. კაი, ეხლა სენდი ეს რომ მოუტეხო. კაი, აქ და ეს ესე უნდა გამოვაგრძელო. თავისე გამოყოფი. რა, ზაღს. ხო, აბა მე. მივაგდო ერთ წუთს იქით. ეს მაღლა მომიტეხე. გადადით Colgate.lk. ლეთ ესეთია, აქ მერე კიდე ბევრ ლერწამებს დავრგავ. კაი, აბა კიდე თუ მაქვს ლერწამები, ნახოთ. მაგრამ აგერ წესით მახვილობ და იცა. აგერ ნახავ, არა, აგერ არ არის ლერწამი და არც აგერ, აგერ არა, არც აგერ. ხო, არც აგერ არ იქნება, არც აგერ. ხო და ამ ეპიზოდში ვაპირებ. ხო და გაგიხდა გენაცვლი 4 ლერწამი. აა, ისოვე? ეს ვიპოვე. კაი, ეს ერთი რაღაც აქაც გაზრდილა ეს რილი. ლერწამები როგორ იკეთება? რა? ვერ გავაკეთე. საერთოდ არ იკრაფტება. ლერწამები, აჰარკინები ნინის. აი ეს მე მინდა. ნინის მეთქი. მე მინდა თქო და რკინები ნინის. მე მოკლედ მეგობრებო, უნაგირი არ იკრაფტება. თუ აბჯარი, რა ქვია? ცხენის აბჯარი. არ ვიცი. კაი, ეხლა მე ის მინდა გავიკეთო, რა ქვია. თვითონ ხო არა გვაქვს. აი ეხლა TNT-ები, განფაუდერები და ეგეთი რაღაცეები ერთად უნდა შევაგროვო. ყველაფერს ვაგროვო, მოკლედ ერთად. აგერ ხო მაქვს ჩესტი. ამ ჩესტებს ეხლა სადმე დავდებ TNT-ები, ან განფაუდერები ვიპოვ. მოკლედ ისე მოისხა ჩვენ იმებმა, მოსავალმა. ხო და ეხლა მოვტეხავ და დავაგდებინებ რაღაცეებს. აი აი ეს რაღაცეები არ უნდა მომიტყდეს. კაი, ეხლა გავაგზავნოთ. 5 წელი კი არა, წინა ეპიზოდში დავთის. მერე? წინა ეპიზოდში დავთისეთ მგონი, არ მახსოვს რა. კაი, ეხლა კი დავთისავ. კიდეც მეგობრებო, ეხლა მე ჩავდივარ ქვევით, ის რაღაცები აღარ გადავანაწილე. კაი, ესენი ავიღე, ამას აქ დავდგავ. ჩამომიგდე? თუ ხო ეს ნინის მოუწყდა, ამოგიგდო? ჩამომიგდო. როგორ ჩამოგიგდო? ჩამომიგდო. როგორ ამოგიგდო? ის რა არის? რა? ვინ დადო ის ჰაერში? რა? ის. ღვავილი, მაგას თვითონ ხე ისხავს. ვერ ამოვე. არ ამოგიგდებ რა, აგერ დავაგერ და ჩამოხდი. წყალში ჩავაქებ სპეციალურად, არ ამეღოს, არ ამეღოს. კაი. ვახ, ნახევარ გულზე ვარ. აგერ ერთი ლერწამი. იქ რატო არ არის? კაი, ეხლა გავაგრძელოთ. ეხლა გავადირე, მაგრამ ცოტა ჭრელია და არ შემიჩნიოთ. კაი, ეხლა ძაღლი მგონი იქით მოგვიწევს. კაი, მაგრამ ჩვენი საწოლები სად უნდა დავდოთ? ადგილი არ გვაქვს. მოიცადე, ეს საერთოდ უნდა გავუკეთოთ ჩვენ სახლს საერთოდ ფანჯრები არა აქვს. მოიცადე, სილებისგან შემიძლია ფანჯრები. ეს გავუკეთე, ბიჭო. აი, ესეთი ფანჯრები უნდა გავუკეთო. ჩვენს ულამაზეს You and I. რა? მე და შენ. შენ და მე. მე და შენ. შენ და მე. ეგ ვიმღერეთ ჩვენზე იმზე. რა? მე და შენ, შენ და მე. რა? სიმღერა იყო რა. და ამ დროს მე ყოველდღე. You and me long. გაჩუნდი რა. Together. კაი. ამ სიმღერით. აზრზე არ ვარ მაქსიმ. მერე რა ჩემი ძმაკაცი გაჩნდა. აუ, ერთ ძამას უნდა გიждავად. უნდა გირიანი საწავიდა. აგერ არის. მომეცებილო. აგერა, ამას არა აქვს? არა. დამიგდე ერთ. მე უნდა გავაკეთო. კაი, მიდი, აბა მოვაჯობ. აი აგერ. აგერ წამოწვა. აი ეგდე. ეგრე. აი დედამისია. დედა არ არის ეს, სულ ცალკე გაჩნდა. დებრებო, ნახე, ცოცხი! ამით გავუსუფთავებ რაღაცებს. სილები მინდოდა, კაქტუსები მინდა. ერთი ცოცხი მე მაქვს. წავალ ჩემ ძაღლს გავუსუფთავო, მეტი საქმე არ მაქვს. ბაი ბაი. კაი, ძმა. არ დაიწყეს ჩიქჩიკი. ვინებმა. აქლებმა. მეგობრებო, აქლებმა ჩვენზე კარგი ცხოვრება დაიწყეს უკვე. გამოდი ერთი შენა, ვინ გიყვარს? მე თუ ის აირჩიე, ოი, რას მიდი? შენ ვინ გიყვარს? მე თუ ლამა. მე თუ წეც. ალზე გადავდივართ მეგობრებო. კაი, სო, ბაი, კაი. აუ, პირდაპირ ამას გამოხედეთ. ნახე. აი, ხეებზე. ხეები, მაგრამ ეს ხეები ჩვენ არ გვჭირდება. როგორ ახლა ხე? რკინა. მე მოტეხო. კაი, მიდი მოტეხე. რეებია საერთოდ. ნახეთ რეებია. ამას ნაჯახით მოტეხე, ვახ. ნაჯახი არ გვაქვს? რა არის? ეს რამდენი ლიანთაგია, მაგრამ არ გვინდა. ეხლა ისე მოსავალი უნდა ავიღო. ახლა ყუდით ნაცის უნდა მოჯვა. მოკლედ მეგობრებო, ანუ ერთი ეპიზოდია და ანუ ერთ ეპიზოდში არ გამიგე რომ სამჯერ ავიღე ფერმა. ანუ მოსავალი ავიღე სამჯერ, რა არის ეს თემალი, რანაირად იზრდება. მაგრამ ძალიან ცოტა სამატებს რო ვუყნით. კაი, 58. კაი, ახლა ცოტას დავრგავ და ცოტას ჩემთვის შემოვინახავ. მაგრამ ისე არ შემომენახე. ეხლა არ გამოესრუხა და მოკვდება. წადი აქედან. აი, ესე კარგია. ესე ჩემი აზრით კარგად დაირგა ეს ყველაფერი. კაი, 29 ცალი მაქვს ეს საჭმელი, ამიტომაც შევჭამ ცოტას. კაი, ეხლა მე ვჭამ. იქ მხარეს გადავწყვიტე, რომ ამ ბლოკებით გავადიდოთ, ან ეს არ არის მიწა, მაგრამ სენ დაწერი. ვა, ახლა მის გადავარდი ეს რა არის, მაგრამ აქ ისეთი რაღაცა, ამას შეიძლება არ გადაგიყოლოს, იმიტომ ამოვცოცნე. აუ, სენდია. კაი, აბჯარი გავიკეთეთ, რადგან ეხლა რაზეც გადავედით, სულ დაიმონდები და გოლდები ამის, ანუ ხო, მაგრამ ერთ რაღაცას გეტყვით. შეიძლება ეს one ბლოკიდან იყოს ყველაზე გრძელი ეპიზოდი, რადგან შეიძლება 20 წუთსაც გადაცდეს. გაიგეთ? ხო, შეიძლება გადაცდეს, რადგან ანუ ბევრი არაფერი არ გავიკეთებია და უნდა გავაკეთოთ ბევრი რაღაცა. ისეთ მომენტებში უკვე რამოდენიმე ჩესტი ავიღეთ თქვენ გარეშე, იმიტომ რომ არ არის ესეთი მარტო თივები ბალახები და ისინი. ხო და ძალიან აირჩიე უშაქრობები და მოკლედ ამი დაგემშვიდობებით და პაკა, ვეღარ გავაგრძელებთ მეძე, აღარ გვცალი.